პროვინციული ქალაქი არ იყო. ინტელიგენტური ქალაქი იყო. სანაპირო იყო საოცრად კარგი თეატრი, აი ეს ქართული თეატრი და დღეს აფხაზური თეატრი ქვია. ეს თეატრი მუშაობდა რუსთაველის პროსპექტზე, სანაპიროზე. სანაპიროზე გამოეფინებოდა ხალხი ერთმანეთის სანახავად. ძალიან საინტერესო ცხოვრება ქონდა ყველას. არ იყო მტრობა. ქართველები და აფხაზები ერთად მუშაობდნენ. შემდეგ თეატრის დირექტორი აფხაზი იყო. ჩვენ ყველაფერზე თანახმა ვიყავით. ისეთი კარგი ურთიერთობა გვქონდა აფხაზებთან. შემდეგ იყო ნელი ეშბა, რომელმაც დაამთავრა თბილისის სარეჟისორო ფაკულტეტი. საინტერესო ცხოვრება იყო სოხუმში. არ გვძულდა ერთმანეთი აფხაზებს და ქართველებს.